ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა მცირე და საშუალო საწარმოების ბრუნვის მაჩვენებლები მიმოიხილა 2018 წლის პირველ კვარტალში. საშუალო საწარმოების ბრუნვის ზრდამ 20.5%-ით, ხოლო მცირე ზომის საწარმოების ზრდამ 19.6%-ით შეადგინა. აღნიშნულ პერიოდში ბიზნეს სექტორის გამოშვება 8.7 მილიარდ ლარს გაუტოლდა, რაც 16%-ით აღემატება გასული წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელს. აგრძელებთ მუშაობას მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარების მიმართულებით, ხელშეწყობის მიმართულებით. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ გვაქვს დამტკიცებული მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარების სტრატეგია, რომელიც მრავალ მიმართულებას შეიცავს. რა თქმა უნდა, ჩვენ კარგად გვესმის, რომ სამუშაო ადგილების შექმნა არის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება და სწორედ ამ მიმართულებით საკრედიტო საგარანტიო მექანიზმის ამუშავება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი.